ჯანდაცვის სამინისტრო აქონდროპლაზიის მქონე ბავშვთა მშობლებს პასუხობს და ამტკიცებს, რომ სოფლიოს არცერთ ქვეყანაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან აღნიშნული წამლით მკურნალობა ამ ეტაპზე არ ფინანსდება. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ეს მინისტრმა უთხრა აქონდროპლაზიის მქონე ბავშვთა მშობლებს შეხვედრაზეც. ვიძლევით უპირობო გარანტიას, თუ სექტემბრის მონაცემებით ევროკავშირის რამდენიმე წევრი ქვეყანა აიღებს პასუხისმგებლობას და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დააფინანსებს აქონდროპლაზიის ახლად შექმნილ სამკურნალო მედიკამენტს, საქართველო იქნება მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც ამ პასუხისმგებლობას გაიზიარებს და წამლის შესყიდვისთვის საჭირო პროცედურებს განახორციელებს, უთხრა ჯანდაცვის მინისტრმა მშობლებს. რადგან შეხვედრა ჯანდაცვის მინისტრთან უშედეგო აღმოჩნდა, ამიტომ მშობლებმა ღამე კანცელარიასთან გაათენეს. ისინი ისე ვითხოვენ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრას და მათი შვილების სიცოცხლისათვის მნიშვნელოვანი პრეპარატის საქართველოში შემოტანას. დაუფინანსეთ წამალი ბავშვებს ამ მოწოდებით აქცია დღეს 2 საათზე კანცელარიის წინ გამართება. აგერ ეხლა განახეთ. ყოველ ეხლა ამ ბავშვმა მიიღოთ ხის მანძილს ნაკეთრა კარგი თელმა საქართველოს გაიგეთ. მე გეუბნებით, რომ ესენი ვაჭრობენ ჩვენი შვილების ჯანმრთელობით. სექტემბერს იმიტომ იძახიან, რომ ბიუჯეტი დამკისდეს ახალი შვიათი დაავადებისთვის და შემდეგ გამოიყენონ. კიდევ გეუბნებით, ესენი არიან ვაჭრები. ვაჭრობენ და ყველა დედა უნდა გამოვიდეს ისოდეთ გარეთ. მთელი საქართველო უნდა დავიდეს. მე ვთხოვე, თქვენ მეთქი შეგიძლიათ, თქვენი კეთილი ნაბიჯებით, მთელი საქართველო, თქვენ ფატი ვიქცეთ მეთქი, ან თქვენი მთელი საქართველო თელი მტერი გახდეს აქ, თხოვ გადადგით ნაბიჯებით. დაგვსინიან გაყინული სახეები და სიმშვიდისკენ მოგვიწოდებენ დედებს, რომლებმაც წუხელ ქუჩაში გავათენეს. პრემიერო ღმერთთან შესადარო ადამიანო, გამოდი და დაგვენახე, ნუ გვაქციე სულელ ქალებად, გამოდი და დაგვენახე. გადადგით ნაბიჯი და შემოიტანეთ ეს მედიკამენტი ჯერ თუნდაც რამდენიმე ბავშვისთვის, თუნდაც დაარქვით აპრობაცია. თუ კი პასუხისმგებლობის გეშინიათ, დაარქვით აპრობაცია და თუ კი გაამართლებს, მერე კი ბატონო მასიურად შემოიტანეთ და ჩასვით 2024 წელს ბიუჯეტში. ამის გაგონებაც არ უნდა. ისეთი ხისტია ეს მინისტრი. ესპანეთი ჯანდაცვა აფინანსებს, იტალია ჯანდაცვა აფინანსებს, ჩეხეთი ჯანდაცვა აფინანსებს, კაცი მეუნება მიყურებს ესე, არ აფინანსებს. გაიცა პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირის ქვეყნებში, 2-3 ქვეყანაში სექტემბრამდე მედიკამენტის აქტიური დანერგვის პირობებში სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში საქართველო ასევე გაიზარებს ამ ქვეყნების გამოცდილებას და იზრუნებს იმაზე, რომ ქვეყანაში მედიკამენტი გახდეს ხელმისაწვდომი. აქონდროპლაზიის მქონე ბავშვებს აქვთ სხვადასხვაგვარი საჭიროებები, მათ შესაძლოა დაჭირდეთ რეაბილიტაციის დახმარება, ფსიქოლოგიური დახმარება, ფიზიოთერაპია, ვარჯიში. ამ ყველა სერვისის დასაფინანსებლად სამინისტრო მზად არის.